らしてほしい。下の言うこと聞いてほしい。どうしないのか。თავდაცვის სამინისტროში არიან კონტრაქტით დასაქმებული სამხედრო მოსამსახურეები, რომელთა წინაშე სახელმწიფოსაც გააჩნია ბინის გადაცემის ვალდებულება. Ჩვენ წლის ბოლომდე სრულად დავაკმაყოფილებთ ყველა სამხედრო მოსამსახურეს, ვის მიმართაც სახელმწიფოს გააჩნია ვალდებულება. Დღეს თავდაცვის მინისტრმა ბატონმა ირაკლი ღარიბაშვილმა მოინახულა მშენებლობა. Მშენებლობა არის დასკვნით ფაზაში. Ერთი კორპუსი დასრულებულია, მეორე კორპუსის ბოლო სართულს დავასრულებთ. Mimdinaretvis bolomde, daiceba saremonto samushaoebi, romelits dasruldeba tslis bolomde.